ნინო ახალაშვილის შემინდე მამაო. შემინდე მამაო, სული მაქვს დაღლი. თვალებში ჩამხედე, ჩამხედე მამაო. ბეწვი მიწაზე აქ ჩემი ადგილი. საიდან მოსული მივდივარ სადავ. მითხარი რა ვიყო ამ ცოლის სიამეს. ვით ჩამოურეცხო ხემიდან ტალახი. ტრიალებს სამყარო უხუღლა ტრიალებს და თან დინებას მიყვედა კალმახი. მეც თავქვე დავაშვი რამდენჯერ მამაო. რამდენჯერ წავიქეთ საქფეხიც დამიცდა. ყოველი ლოცვი ყოფილა ამაო. ხორცს ხრწნიდი კვებავდი და სულ გამიცდა. შემხედე მამაო უშენოდ კვდები და ვიღრწნები. უშენოდ შემსულწი დაღამდა დაბინდა. მივდივარ და უკანა ბრუნდები გონია ხალხში ვარ. მაგრამ მაინც მარტო. ყოველი ჯორცმა და ყოველი აღდგომა. ვიცი უფალო წინა და დიდია. ყოველ შენგან მოსვლა და ყოველ შენგან განდობა. მოდიან რომ უჭირ თუნხინს და მიდიან. შემხედე მამაო. უშენოდ ხუნდები. უშენოდ ჩემ სულში დაზამთრდა დათოვა. მივდივარ და ისე უკანა ბრუნდები გონია ხალხში ვარ. მაგრამ მაინც მარტო. შემინდე მამაო. იმდანჯერ შეგცოდე. ვერ გნახე კაცი და ვერ გნახე მიწაზე. დღეს მუხს მოყრილი შენდობა შეგთხოვით. ჩვენ ხალხმა გაგწირეთ. შენ ჩვენი იწამე. ყოველ გზას შესახვევს სულ ეჭვით გავივლი. ვაი თუ სხვა მხარეს ვიარო ამაოდ. ჩემს ცოდებს უფალო ვერასდროს დავითვლი. შემინდე ყოველი, შემინდე მამა.